მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო შუადღე ობიექტზე აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. თქვენთვის 1 საათის განმავლობაში ვიმუშავებთ მერაბ ჭიქაშვილი და მე მაცაცო გახო კიდე. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ. წვიეთ გაერთიანებული დემოკრატიული პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი ბატონი ბესო დანელია. დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისათვის ბატონ ბესო და ჩვენ გვექნება საშუალება რომ ვისაუბროთ ბოლოდროინდელ მოვლენებზე იმ მნიშვნელოვან თემებზე რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში ბატონი იური ვაზაგაშვილის აფეთქების შემდეგ მოხდა მისი ამფეთქებლის ასე ვთქვათ დამნაშავის დაკავება, მაგრამ ჯერ საბოლოოდ რა თქმა უნდა დადგენილი არ არის თუ არა ის ნამდვილად დამნაშავე. რა თქმა უნდა იქნება ასევე ვარაუდები რომ თანამონაწილეებიც არსებობენ ამ საქმეში. ამ ყველა გარემოებაზე თქვენი მოსაზრება რას ფიქრობთ? ისე ვიდრე დავიწყებთ ეს მოგესალმები. აქვე მინდა თქვა რომ აი სანამ დაიწყებოდა ბესოსთან ვისაუბრეთ და ეხლა მე გადაცემაზე მოვედი გენერალური ინსპექციიდან და იცის ყველამ და საზოგადოებამ რომ გუშინ განცხადება გავაკეთეთ 15 ივნისთან დაკავშირებით დაზარალებულებმა მაშინდელმა და ფოტო და ვიდეო მასალა გვაქვს სავარაუდო საათი გვაქვს რომ პოლიციელები რომლებიც იქ იღებდნენ მონაწილეობას დღემდე მუშაობენ თუ არ მუშაობენ, მაგრამ ეჭვი გვაქვს რომ მუშაობენ. გენინსპექციაში ვიყავი, მოკლედ ბესო, ძალიან ისე გეტყვი რა, რომ და რატო დავიწყეთ საუბარი, რომ ის кейსები, მაგრამ სხვა შორის შენი ცემის ფაქტი და ასევე თქვენი პარტიაში ძალიან ბევრი სამწუხარო ფაქტები და რატო ვამბობ ამას, ანუ დილით უკვე კომუნიკაცია ღამევე იყო გენინსპექციიდან, დილით შევედით და 5-ვე წავედით. ჩვენ ბიჭები რომ მეეცა გურია, კორძაია, გადაგიძე და ლუკა წულაძე მივედი და ანუ ერთადერთი ყველაზე მთავარი რისი განცდა ჯერ იმ შენობაში თუ პირველად ვიყავი, იმიტომ რომ ვერასდროს ვერ ვფიქრებდი რომ აქ შენობაში რაღაცა ერთადერთი რა განცდაც გამიჩნდა რეალურად და რას დამეუფლა ეს იყო ზუსტად იქ დახვედრილი აი გამომძიებლიდან დაწყებული დამთავრებული არ ვიცი უფროსიც იყო ხელმძღვანელიც ანუ უცხები შიგნით ვიცავ თვითონ გამომძიებლების ანუ გამიჩნდა რეალური განცდა გამიჩნდა ეს უნდა ვთქვა ახლა იმის როცა საუბარ რომ რაღაცა საქმეები შეიძლება მართლა დაიწყოს სამწუხარო რომ შეიძლება ეს ეხებოდა თქვა რაღაცა იმ ეფექტური იყო თუ რა იყო მაგრამ სამწუხარო და ჯერჯერობით ერთი კარგი რა არის რაც მე იმას ვქენი რომ ანუ ადამიანები რეალურად განიცდიდნენ იმას, რასაც უყვებოდი, ჩვენობაშიც ვამბობთ. ყველა ამოცნობილი თუ ფაქტი, კვლევა უნდა ჩატარდეს და ის პოზიცია, რაც იმათ მხრიდან დახვდა, მაცაცო რა. ანუ რეალურად გამიშდა იმის იმედი, რომ ბიჭო, რა სახელმწიფოებრივად მოაზროვნები აღმოჩნდით უცებ ერთ რანგში, ანუ ჩვეულებრივი რიგით მოქალაქეების და პოლიცია, გენინსპექციის თანამშრომლებსაც რამხელა პასუხისმგებლობა, ხო? გენინსპექციაში ხა მიდი და უნდა კვლევა უნდა ჩატარდეს და რეალურად გავხდი, ახლა ბიჭებიც რო გამოვედით, გავხედეთ ეთოს თქვით რომ მართლა გაჩნდა რაღაც სურვილი რომ ბოლომდე მივა რაღაცა ფაქტი მაგალითად იქნება რომ ხვალზე ისეთი პოლიციელი დაიჯება ობიექტურად და მათი მთავარი ამოცანაც ის იყო რომ ძალიან ობიექტურად უნდა გავაკეთოთ და მოთხარ ჩვენც ამაზე ვარ მოწოდინებული რომ დაისაჯონ და ეს თქო რა ბესო ეს თქმა მინდა რომ ეხლა ყველა რომ მივიდეს და ეხლა ზოგი ბევრი შეიძლება ეს ფაქტი ის მაგრამ ის მასალებიც მით უმეტესად თქვენზე არის და აი ეს საუბარი მე და შე რო აღარ გქონდეს რომ აღარ იზავენ ვერ იზავენ იხილიზმი მე აღარ მაქვს თუ საფუძველი და ღმერთმა არქანას რომ ეს ეხლა მიჩქმალდეს ეგ კი არა გენინსპექცია მეკითხა ვინ გააჩერა ძიებაო და პირდაპირ მაქინა დავიწყოთო გაჩერებული ძიებიდან შენი საქმეც გაჩერებული ძიება იყო შენი ცემის ფაქტი და მაგარი კარგი განწყობა მაქვს და ეხლა საზოგადოება ისმის და მოსახლეობა რომ ღმერთმა არქანას რომ ბოლომდე აღმოჩნდეს ისე რომ ეს ამბავი ესე გადასცეს და გენინსპექციის მთავარი მოწოდინება რაც იყო და სურვილი ეს მომეწონა და ამის იმედი გამიშთა თორე ხა არანაირი სურვილება მეჩე პროფესია ძალიან მიყვარს შენი და საერთოდ რა მაქვს სურვილი ხა გენინსპექციის თანამშრომლობა ვაწუხო და ჩემი საქმეები იციან სახელმწიფოს უდიდესი ძალიან დიდი პრობლემა აქვს ამ ბიჭებს კიდე გადასაწყვეტი ხო ხდები ახალი მისულია თუ ეხლა განეწყო თუ რა იყო ძალიან პოზიტიური განწყობა და ღმერთმა ქნას ასე იყოს და აუცილებლად რაღაცა ზუსტი მასალი და რაღაც იქნებ თქვენს გქონდეთ ხო რომ არ თქვათ მე რომ აი შემოიდო და გადაიდო პირველ რიგში მოგესალმებით, მოგილოცავთ ახალ სტუდიას, პირველად ვარ თქვენს ახალ სტუდიაში, კეთილი იყოს ჩემი ფეხი და ვისურვებდი რომ შეიძლება უფრო მეტი ახალი სტუდია და მეტი აი ეს გაფართოებულ რეჟიმში მენახოს მედია კავშირი ობიექტივი, ვინაიდან ის ყოველთვის იყო ქართული ხალხის სამსახურში და სიმართლის სამსახურში. თავიდან ბოლომდე მესმის მერაბი რატომ არის ესეთი აჟიტირებული მე მას მართლა ბავშვობიდან მეგობრობ ჩვენ და ვიცნობ და წლების განმავლობაში ერთად ვიბრძოდით იმ უსამართლობის წინააღმდეგ და ეხლა დარწმუნებული ვარ მის გულში რა ხდება იქიდან გამომდინარე რომ რეალურად დაიძრება თუ არა მართლაც სამართლიანობის აღდგენის პროცესი ამაზე რო ვსაუბრობ და
მე ყოველთვის ვამბობდა ხას უსვავ იმას, რომ მივესალმები ნებისმიერ გამოვლენებას სამართლიანობის აღდგენის, უბრალოდ ძალიან სამწუხაროა ის, რომ 3 წლის შემდეგ ხელისუფლების შეცვლიდან გვიწევს მე და მერაბ ჭიქაშვილს ამაზე საუბარი და მე და მაცაცო გახოკიძეს ადამიანებს, რომლებიც არც გუშინ და არც დღეს არ მოსულან სახლებიდან და რომლებიც მართლა ქუჩაში 8 წლის განმავლობაში ერთად ვებრძოდით დღე და ღამე იმ რეჟიმს, რომელმაც მართლაც აიქამდე მიიყვანა საქმე, რომ ასობით დახვრეტილი ბიჭი ყავს და დაინვალიდებული, დასახიჩრებული და ქუჩაში დარჩენილი ოჯახი წართმეული ბიზნესი და აღარ ჩამოუყვები, ვინაიდან ეს არის ძალიან დიდი სია. მე ერთ რამეს ვიტყვი უბრალოდ ამასთან დაკავშირებით, ზუსტად ჩემი აჟიტირება მახსენდება მაშინ, როდესაც მე ვიყავი პროკურატურაში დაკითხვაზე ხელისუფლების შეცვლის შემდეგ და როდესაც 5 საათის განმავლობაში მკითხავდა პროკურატურის გამომძიებელი, რომელიც საუბრობდა იმაზე, რომ მართლა ძალიან შეწუხებული იყო და არა მხოლოდ საუბრობდა, მე მას შევატყე, რომ ახალგაზრდა ადამიანი მართლა შეწუხებული იყო და მე ამას ვამბობდი და არაერთხელ გამისვავს ხაზი იმისათვის, რომ მაშინაც და ყველა დროში მუშაობდნენ წესიერი ადამიანები, როგორც პოლიციაში, რა თქმა უნდა, უბრალოდ ეს იყო მოდიოდა, რა თქმა უნდა, ხელმძღვანელობიდან, უშუალოდ სააკაშვილიდან და უშუალოდ რეჟიმიდან და ძალიან ბევრი ადამიანი მათ აქციას დამნაშავეთ, რომელიც დაემორჩილა უკანონო ბრძანებას, მაგრამ იყვნენ ადამიანები, რომლებიც უკანონო ბრძანებას არ ემორჩილებოდნენ და ისეთი ადამიანები, რომლებიც თუნდაც პოლიციაში მუშაობდნენ, თუნდაც პროკურატურაში, თუნდაც ნაციონალური მოძრაობის წევრები იყვნენ, მაგრამ მათ იდეურად სწამდათ და სჯეროდათ, რომ სააკაშვილი და მის ხელისუფლება მართლა სიკეთეს აკეთებდა ხალხისთვის და არავითარ სისხლისამართლის დანაშაულში არ მიუძღვით არავითარი ბრალი, რა თქმა უნდა, ეს ადამიანები უნდა სრულფასოვან წევრებად და იმ ადამიანებად დარჩენ საზოგადოების და თუნდაც აი მოძრაობის, რასაც ქვეყნის განვითარებისკენ სულ აქვია, რაც შეეხება ბატონ იურის, ისევე როგორც ჩემთვის, თქვენთვისაც და ყველა ნებისმიერ ჩვენთაგანისთვის ძალიან მტკივნეულია, იმიტომ რომ ბატონ იური ჩვენი თანამებრძოლი იყო, ჩვენ მის თანამებრძოლები ვიყავით და ეს უბრალო მკვლელობა არ იყო ჩვენთვის, ხო, ეს იყო სამაგალითოდ ქართული ხალხისთვის მართლა სახეში შეფურთხება, როდესაც ცხოვნებული ზურას საფლავზე იური დააკლეს ზემოდან და უბრალოდ ეს მართლაც არც ერთ თემაში არ მინახავს ფილმში, ეხა ხო იყო რაღაცა მაფიოზური ფილმები და ყველაფერი ჩვენ არსად არ მინახავს შვილის საფლავზე მამის აფეთქება ესეთი რაღაცა და საქართველოში მოხდა და მოხდა ისევ და ისევ იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში კვლავ უსამართლობა სუფევს 3 წლის შემდეგ, რაც ხელისუფლება შეიცვალა და მე უბრალოდ ძალიან მწყდება გული, რომ სანამ კაცი შვილის საფლავზე არ ააფეთქეს, მანამდე ზურას საქმე არ გამოიძიეს. მანამდე არ დაიწყეს თუნდაც იმაზე საუბარი, რაზეც დღეს მერაბი საუბრობს და მანამდე რეალურად მართლაც სამარცხვინოა, რომ 5 ადამიანი, რომელიც ეჭვმიტანილი იყო ზურა ვაზაგაშვილის მკვლელობაში და დაკავებული, 2 დღით ადრე წერენ პატაკებს და მიდიან შინაგან საქმეთა სამინისტროდან, როცა იურის აფეთქებენ შვილის საფლავზე. რა თქმა უნდა, სამარცხვინოა ის, რომ ჯერ 28 წლის ბიჭს რო ნიშნავენ შინაგან საქმეთა მინისტრად და მერე ეს ბიჭი განცხადებას რო აკეთებს და მიდის, ვითომ და იმის გამო, რომ რეალურად რა ხდებოდა, ეხა ხელსაფარებდა ჭიკაიძე იმ ადამიანებს, ვინც ზურა ვაზაგაშვილის და იური ვაზაგაშვილის მკვლელობაში მონაწილეები იყვნენ და ამიტომ წავიდა. თუ ამის გამო მოხდა მისი სამსახურიდან წასვლა, მისი პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დავდგარიყო. ძალიან საინტერესო მომენტს გავუშვი. ეხლა რიგით ადამიანმა რა უნდა იფიქროს? ჭიკაიძე ადამიანური ფაქტორის გამო შეწუხდა და გადადგა, თუ რა იმაში აწუხა, რომ იმ ადამიანებთან უშუალოდ ანუ ეს არ მაგარი საქციელი ეხლა გმირობიდან ადამიანის შინაგანიდან გამომდინარე კი, მაგრამ მეორე მხარეც აქვს. იქნებ იმან მიფიქროს, რომ მოიცა, ამიტომ გადადგა თუ ამიტომ. თუ არაფერი არ დაუშავებია, რატო გადადგა? ყოფილიყო ეგეთი რაღაცერად ესეთი მინისტრი, ვიდრე იყვნენ მაგალითად კინესები და რა ქვია, გამაუპატურებლები, მაგრამ აი ეს არის ზუსტად, აი სწორი შენიშვნა გააკეთე, იმიტომ რომ მე ეს კიდევ სხვა დანარჩენ პოლიციებს ავტორიტეტს არ ყავს. თუ იმიტომ გადადგა, რომ ბევრის მეგობარი იყო და ახლობლები იყო ერთად რაღაცა იმიდან, ხო ხდება ესეც შეიძლება კითხვა. შინაგან საქმეთა მინისტრი რიგითი ჩინოვნიკი არ არის, ხა კაცი გადადგა და თუ ბრალეულობა მიუძღვის ისკენ რომ გადადგეს, მისი პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დავიწყო. მე გებულობ რომ ადამიანური პოლიტიკა რა თქმა უნდა, ხა თუ არა და მაშინ რატომ მიდის და რეალურად მე ვიტყვი ერთ რამეს მაცაცო რა, ბევრი რო აღარ გავაგრძელო, მე ერთ რამეს ვიტყვი რომ თავიდანვე იყო ნათელი ის რომ იური ვაზაგაშვილის საქმის შემდეგ ხელისუფლების ყოფნა არ ყოფნის საკითხი დადგა.
ჩვენ უბრალოდ იმ დღესაც ერთად შევიკრიბეთ და ყოველდღე უკვე გამოდიოდა ხალხი და მე თქვენი ობიექტივის და ასევე პატრიოტთა ალიანსის მიერ დაანონსებულ აქციაზე ამდენი ხალხი მოვიდა და ყველგან ერთ და იგივე მოთხოვნა და ეს უკვე არა მხოლოდ ის ხალხი ვინც გამოდიოდა საუბრებში დაკრძალვაზე ქორწილს სადაც მიდოთ ყველგან უკვე ხალხი იმ დონეზე იყო მისული რომ ეს საქმე იყო ხელისუფლების ყოფნა არ ყოფნის საქმე და ამ საქმის გამოუძიებლობა პირდაპირ დამთავრდებოდა იმით რომ ამ ხელისუფლებას ისევე დაამთავრებდა ხალხი როგორც ნაციონალურ მოძრაობას. თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ პირველი გამოსვლები, როდესაც სანდრო გირგულიანი მოკლეს. ისევე 100 კაცი ვიდექით, მაშინ რუსთაველზე როგორც იმ საღამოს, როდესაც იური ბიძია აფეთქეს ზურა საფლავეს და რეალურად ამ ხელისუფლებას იმ ხელისუფლებისაგან განსხვავებით ეყო იმის ჭკუა და ეყო იმის ელემენტარულად ნება რომ მოეხდინა რეაგირება სწრაფი ვინაიდან საკუთარი ყოფნა არ ყოფნის საკითხი იყო თორემ მე ერთ რამეს აუცილებლად გავუსვავ ხავს ეს ხელისუფლება ზუსტად იგივე რეჟიმში აგრძელებს ყველანაირად საკუთარი ხელისუფლების შენარჩუნებისათვის ბრძოლას და ამის ნათელი მაგალითი თუნდაც ისაა რომ არავითარი ცვლილება არ შეაქვს საარჩევნო კოდექსში ეს ხელისუფლება ისევ აგრძელებს იმისთვის რომ ერთპარტიული მმართველობა იყოს ქვეყანაში ვინაიდან ის 8 პარტია რომელიც ხელისუფლებაში იყო წარმოდგენილი და მას ალასანიას პარტია გამოაკლდა 7 პარტია დარჩა რასაც ითხოვდნენ ოპოზიციაში ყოფნის დროს როდესაც ისინი ჯერ 8-იანის მერე 6-იანის ფორმატში ატარებდნენ კონსულტაციებს ითხოვდნენ იმას რომ გაუმჯობესებულიყო დემოკრატიული გამხდარიყო საარჩევნო კანონმდებლობა და რეალურად ხელისუფლებაში მოვიდნენ და პირველი რასაც აკეთებენ უარს ამბობენ იმაზე რასაც ანალოგიურ რეჟიმში ხა 10 პარტია ვითხოვთ რომ შეიცვალოს რეალურად საარჩევნო კოდექსი და ისინი წინააღმდეგი არიან ანუ ამ სკამს რაღაცა ისეთი ძალა აქვს ნაციონალური მოძრაობის შემდეგ რა თქმა უნდა არ შევადარებ და რა თქმა უნდა არასდროს არც ერთი ჩვენთაგანი ვინც იმ რეჟიმის წინააღმდეგ ვიბრძოდით არ დაუკარგავთ ბიძინა ივანიშვილს იმ დამსახურებას რომ მიშა სააკაშვილი ჩამოაშორა მმართველობას მაგრამ ნამდვილად ვერ ვიქნებით კმაყოფილები იმით რომ 3 წლის მერე ისევ საუბარი არის იმაზე რომ ადამიანები რომლებიც წლების განმავლობაში ვებრძოდით უსამართლობას ისევ ვერ დავდივართ ქუჩაში მშვიდად იმიტომ რომ ის ადამიანები ვინც მაშინ მართლა ძვლებში გვამტრევდნენ ისევ იარაღით დადიან ისევ მილიციის უფროსები არიან და სამმართველოს უფროსები არიან და რეალურად ამ ყველაფერს ხალხი ხო ხედავს არა ეს მარტო ჩვენ სამახო არ ვიცით ამ ნაციონალური მოძრაობის მსხვერპლი იყო ნახევარი საქართველო და გუშინ საუბრობდი გამოდის დღეს ნაციონალური მოძრაობის და ნაციონალური მოძრაობის ადვოკატად და უფლებადამცველად გვევლინება პროკურატურის ყოფილი გაუმძიებელი ბექა ბასილია ბასილია თუ ბასილია ბექა ბასილია რომელიც პირადად აძლევდა დირექტივებს და პირადად ახდენდა ზეწოლას ვალერი შეშიაშვილზე გურჯანელ ბიზნესმენზე ბავშვებზე მუქარით ოჯახზე მუქარით და შემდეგ ისე მოხდა რომ 300,000-ზე მეტი არ აღმოაჩნდა ოჯახს და ეს 300,000 რომ მიიტანეს არ არის პრობლემა 700,000 თვითონ პროკურატურამ ააღებინა ცესხი და $1,000,000 გადაახდევინეს გრემის კულტურის სახლში რომელიც 5,000 ლარად იყო შეფასებული და 32 წლის კაცს წინაკვირაში ინსულტი დაემართა ვალერი შოშიაშვილს იმიტომ რომ ყველა რაც ქონება გააჩნდათ ყველაფერი ბანკში იყო და 3 წლის განმავლობაში და სასამართლოდან მასში დარბიან უწყებებში მთელი ოჯახი და არავითარი რეაგირება არ არის ბანკი ისე უმატებთ პროცენტებს ემუქრებათ სახლის გაყიდვით მცირეწლოვანი შვილები ყავს და ნერვულობის ნიადაგზე 32 წლის კაცს დაემართა ინსულტი და ბექა ბასილაია რუსთავი 2-ის ეს არის ვარსკვლავი არის და ყოველდღე გამოდის და პრესკონფერენციებს აწყობს და დღემდე შენახული არის ყველა მტკიცებულებები მის მიმართ მის მიერ მოწერილი SMS-ების ფოტოასლები ყველაფერი აბსოლუტურად ეხა რეალურად თუ არ მოხდა ის რასაც ქვია ადამიანებისათვის სამართლიანობის საქმეებზე არა მხოლოდ სისხლის სამართლის საქმეებზე ნებისმიერ საქმეებზე სოციალური სამართლიანობის აღდგენა თუ არ მოხდა ქვეყანაში ეს გაგრძელდება აი მანამდე სანამ ქვეყანა საბოლოოდ არ გადაიჩეხება ხრამში მართლაც სააკაშვილმა ხო გადაჩეხა ყველაფერი ხა ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა რომ გამოძიებული არისო გახმაურებული საქმეების უმეტესობაო და ნუ ხა პატივისცემის მიუხედავად ირაკლის ეს განცხადება არის შეურაცხყოფელი იმ ადამიანებისთვის ვის საქმეებიც გამოუძიებელი და ეს არის ასობით საქმე რა ამ ადამიანებს თუ თავი დავანებოთ 2008 წლის აგვისტო 7 ნოემბერი 26 მაისი იმათ ნუსხას თვლი ხა რაც გამოუძიებელი საქმეებია რა და როდესაც ხა ესეთი საქმეები გამოუძიებელია როდესაც
გაუხსნელი არის კიდე ისეთი სერიოზული მკვლელობები, რომლებიც თუნდაც აი ამ ხელისუფლების დროს მოხდა ხო, თუნდაც კიცმარიშვილის მკვლელობა ავიღოთ. ანუ რეალურად ძალიან რთულად და მძიმედ არის მაცაცო საქმე. მაგრამ როგორც ბატონი ბიძინა ივანიშვილი აანონსებდა, თებერვლიდან იწყებოდა სამართლიანობის აღდგენის პროცესი და რაღაც წინ გადადგმული ნაბიჯები არის ალბათ, არ უნდა დავივიწყოთ ისიც, რომ თავად პროკურატურას უწევს ძალიან რთულ რეჟიმში მუშაობა და ძალიან რთულია იმდენი გამოუძიებელი საქმის გამოძიება, რაც დაუგროვდათ მათ მთელი ამ წლების განმავლობაში. ბესო ეს პოლიტიკური ნება ისევ ბატონი ბიძინა ივანიშვილისგან ხო არ წამოვიდა. ანუ ის თქმა მინდა იცი რომ მან ხო არ შეახსენა ისევ რომ ბიჭო ეს დაიწყეთ. ანუ ნახე როგორ რაღაცა მართლა რას დაანონსა, რეალურად დაიწყო. ჩემ მაგალითს გეუბნები რა ხა. მოდი ვთქვათ რომ გენინსპექციის ახალი უფროსი მაგალითად რომელიც შეიცვალა, მე არც ვიზგულად არც ვიცი რომ ამ ადამიანს, მაგრამ ეხა დღესაც მე შევატყი, ხო ანუ ის ადამიანი რომ მართლა რაღაცა კარგად დახასიათებული იყო, რეალურად იქაც იგზნობოდა ის რომ ყველაზე მთავარი იყო ის რომ ანუ აი ამ ადამიანს კი აი გზნობდი თითქოს რომ დაიწყო და ეს ბატონი ბიძინასგან წამოსული იყო, აი შენ როგორც პოლიტიკოსი ანუ როგორ შეაფასებ თუ მანამდე ამათ შეეძლო და არაკეთებდნენ, იმიტომ რომ ეს კიდე ერთხელ მე თქვა რომ მივედით სულ სხვა გარემო, სულ სხვა წამი და მართლა ვიცი რომ აი ამ კაცებს რაც იყო ნათქვამი რაც მსმენია, ისეთი ჯანსაღი გარემო დახვდა საერთოდ პირდაპირ უშუალო ურთიერთობა და პირდაპირ ის აი თავისუფალი გადაწყვეტილება იმ გამომძიებლების. ეს ერთ-ერთი ხო ახლა იურისტი მით უმეტეს იცი რამდენს ნიშნავს, ხო? დამოუკიდებლად რაღაცა ძიების პროცესი გარო იგზნო თავი რომ ხარ თავისუფალი და ეს ბიძინა ივანიშვილისგან წამოსული იყო? კიდევ ბიძინამ დაუმატა, ანუ ის თუ აი ვერ ხვდები რა, მართლა დაემთხვა? ანუ რეალურად საუბარი გვაქვს იმაზე, ეხლა თქვენ რაზეც საუბრობთ და რაზეც ამდენი ხნის განმავლობაში საუბრობთ, ეს ცოტა შორიდან უნდა დავიწყოთ, ხო? რასაც ვაცხადებდი ჩვენ, რომ არ შეიძლება დამნაშავეებთან კოაბიტაცია. ეს ყველაფერი აქამდე მივიდა იქიდან გამომდინარე, რომ კოაბიტაცია შედგა ნაციონალურ მოძრაობასთან, იმ მოძრაობასთან, რომელმაც ყველა ეს დანაშაული ჩაიდინა, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ და როდესაც ბატონი ბიძინა უკვე გადადგა პრემიერის თანამდებობიდან და პრემიერ-მინისტრი გახდა ირაკლი ღარიბაშვილი და ასევე მინდა შეგახსენოთ აუცილებლად რომ გიორგი მარგველაშვილის პირველი დაპირება იყო კოაბიტაციის დამთავრება და რეალურად სამართლიანობის აღდგენის პროცესის დაწყება, მაგრამ საუბრობთ რაზე რომ ეხლა ჩვენ უკვე 3 წლის შემდეგ რაც ქართული ოცნებაა ხელისუფლებაში, ბატონი ბიძინა აღარ არის ხელისუფლების წარმომადგენელი და ის თვითონ აცხადებს, რომ არავითარ მონაწილეობას იგი არ იღებს, რა თქმა უნდა, რჩევებს და რეკომენდაციებს აძლევს მის დატოვებულ მთავრობას, მაგრამ ის არ იღებს უშუალოდ მართვაში მონაწილეობას. ანუ აქ მაშინ ჩდება ესეთი კითხვა, რომ რეალურად მაშინ რას აკეთებს ქვეყანაში ან პრემიერი, ან პრეზიდენტი, ან მთავრობა, ან მინისტრები, ან ამხელა უწყებები, რომელიც მილიონობით ლარი უჯდება ჩვენს მოსახლეობას და გვიჯდება ყველა ჩვენთაგანს, ხო, ჩვენ ოჯახებს, რომ თუ მათ ბიძინა ივანიშვილმა არ მიცათ მითითება, რომ რაღაცა გააკეთონ, მათ უნდა გააკეთონ, მათ უნდა იმოქმედონ, თუნდაც იმისათვის, რომ ქვეყანაში აღდგეს სამართლიანობა, უნდა გამოიძიონ ის საქმე, რომ ანუ გადაწყვეტილების მიღებაში თავისუფლები ვერ არიან. ანუ საუბარი აქ იყო ყოველთვის, უსვამდით ხას და ეხლა ვამბობთ, რომ პოლიტიკური ნება არ იყო ქვეყანაში, თორე მე რა თქმა უნდა შეეძლოთ. დღეს თუ შეძლეს და მოახერხეს გაეხსნათ იურის საქმე, გაეხსნათ ზურას საქმე, 3 წლის განმავლობაში რატომ არ შეძლო? როგორ შეიძლება იმ პროკურორმა, რომელიც წლების განმავლობაში ჩვენ გვდებდა ბრალს, ანუ იყო ბრალმდებელი ჩვენ საქმეებში, რომელიც პოლიტპატიმრებს დებდა ბრალს და ციხეში უშობდა და კარგად მოგეხსენებათ, რომ სასამართლო პროკურატურის ნოტარიუსი იყო ჩვეულებრივად ნაციონალების რეჟიმში პერიოდში, მათი რეჟიმის დროს და როდესაც ეს პროკურორები დღემდე თანამდებობებზე არიან, როგორ შეიძლება იმ პროკურორმა საკუთარ თავს გამოუტანოს განაჩენი, ხო? რეალურად აქ საუბარი იყო იმაზე, რომ გაწმენდილიყო იმ კადრებისაგან შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა, რომელი კადრებიც იღებდნენ მონაწილეობას უდანაშაულო ადამიანების დასჯაში პოლიტიკური ნიშნით და არა მხოლოდ და რეალურად დაწყებულიყო დაკომპლექტება მართლაც ძალიან ახლა იურისტი ვარ და ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ
საქართველოში მართლა იმდენი იურისტია და ამ იმდენი იურისტიდან შეიძლება რა არ არის იმდენი პროკურორი არ არის იმდენი პროკურორი არ მუშაობს პროკურატურაში რომ რეალურად ის ციფრი იყოს რომ წესიერი კომპეტენტური კადრებით ვერ დააკომპლექტო და ვერ გამოიძიო მართლაც ის საქმეები რომელიც 3 წლის განმავლობაში თავიდან ბოლომდე დამთავრდა ეს პროცესი 3 წელი არ სჭირდებოდა მაგრამ აი მე ხელის გულზე იდო ხო ეხა თუნდაც ავიღოთ ნებისმიერი საქმე ხო ჟურნალისტების გამოძიება რამდენი დადებული პირდაპირ მტკიცებულებები წლების განმავლობაში ჩანდა ხო ეხა უდანაშაულობის პრეზუმპციას არ დავარღვევდა დაველოდებით გამოძიებას მაგრამ პირდაპირ ჩანს ერთ-ერთ კადრში ფირცხალავა და ცაძე სროლით რო გარბიან მანქანისკენ რომელსაც უკვე 500 სიტყვი აქვს მოხვედრილი და ხა რა თუნდა ესეთ საქმეს ხო რაღაცა მართლა პროფესორობა და რაღაცა იქიდან ჩამოვიყვანოთო გერმანიიდან პროკურორები და ეს ვეტერანების აქციაზე რო დაარტყა აი რა თუნდა ეს როგორი კადრია იცი ყველა ჩანს ანუ ყველაფერი ჩანს ეგეთი ბევრია და ანუ ეს არის ზუსტად რომ აი პროფესიონალები ხო ანუ პროფესიონალები თუ არ მიეც საშუალება გამოცდილება თუ არ აიღო და თავიდან სტაჟიორი არ ქონდა რაღაც ვერ გასდი აი ქაბატონმა რიმამ რას თქვა დეპუტატმა რომ თუ არ აიყვანა ვერ გასდი ზარია პირდაპირ გამარჯობათ ალო გამარჯობათ გისმენთ გამარჯობათ როგორ ხარ მოგესალმებით იცით რა მაინტერესებს აი კოღაპიტაცია აი მაინტერესებს თქვენ ნინო ბურჯანაძე თქვენ აკეთებთ რეანიმაციას ამ ნაციონალებს რა აჰა რატომ ვერ მოიგეთ მაგას არჩევნებზე სულ ბიძინა ივანიშვილს აგინებთ რატომ არ აგინებთ ახალაიას და დანარჩენებს როზიან პარლამენტში აიღეთ და მოიგეთ რატომ ვერ მოიგეთ ეხა მაგარ რაღაცას გეტყვით ზიან არ დაკიდო ტელეფონი მოგვისმენთ ჩვენთან ხართ გარიბაშვილს რა ალასანიასთან წადით არ გათიშოთ ბატონო არასოდეს არ გვისმენს ეხლა ალასანიასთან წადით რომ ახალაიას კადრებს ნიშნავდა რატომ ურთხავთ ამ ტავრობას ნიჩი არა გატყვენ აიღეთ მოიგეთ ამ კლელებს ნაციონალებს თქვენ აკეთებთ რეანიმაცია ამ ნაციონალებს რა პირდაპირ როგორც ალასანია იგი მადლობა დიდი მადლობა პატივცემულო შეკითხვისთვის დიდი მადლობა აუცილებლად გავცნობ პირველ რიგში ჩემო ბატონო ანუ აი ბესო რა მიგთქვა წარმოიდგინე ხა ჯერ ერთი რა მინდა ხომ უთხრანო ვერ მოიგეთონო წარმოიდგინე ხა არჩევნების დროს ეგრევე ჩატარებულ ძალიან მალე ჩატარებულ არჩევნებში გადახედეთ პარტიებმა ვიზეთ საუბრობთ როგორი ხმები აიღეს მე რა მიგგვიგია მონაწილეობა ჯერ ერთი არა მაგას თავიდან ხა ლაპარაკობს ამ თვითმმართველობის არჩევნებზე ახსენებს ხშირად ხო და ეხა თან ყველაზე მთავარი რა არის რომ აი რეანიმაცია აი როგორ უნდა მოახერხოს მე მინდა გავცე რა ბატონს პასუხი აუცილებლად თან კაიკაცია სულ ეკავს რა თქმა უნდა ყველა კარგია და ყველა თავისი პოზიცია აქვს უბრალოდ შეცდომაში არის შეყვანილი ბატონი პატივცემულო მე მინდა პირველ რიგში გაგახსენოთ ის რომ არც ერთ პარტიას და ალასანიას თუ რა ვიცი რომელ პარტიებსაც ახსენებდით არ გაუწევია თანადგომა ბიძინა ივანიშვილისთვის როგორც დემოკრატიულმა მოძრაობამ და ქალბატონმა ნინო ბურჯანაძემ პირდაპირ განაცხადა რომ დემოკრატიული მოძრაობა არ მიიღებდა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას იმის გამო რომ ბიძინა ივანიშვილისთვის და ქართული ოცნებისთვის არ წაერთმია ხმები ეს ერთი მეორეც ერთი რაც შეეხება იმას რომ ჩვენ ვაგინებთ ბიძინა ივანიშვილს ეს არის დიდი ტყუილი იმიტომ რომ ყველა გადაცემაში პირადად მე და ნებისმიერი წევრი აფიქსირებს პატივცემას იმის მიმართ და ამასთანავე ჩემო ბატონო მე მინდა ერთი რამე გითხრათ კიდევ რომ რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის რეანიმაციას და რაც შეეხება საუბარს იმაზე რომ ვინმე ნაციონალებს რამე გაუპრავა ეს არის დიდი ტყუილი ვინაიდან ეხა პირდაპირ ეთერში რომ რეკავთ და მართლა 100,000-ობით ადამიანი გისმენდა პირდაპირ ეთერში იტყუებით უბრალოდ სირცხვილია იმის გამო რომ ყველამ ძალიან კარგად იცის პირადად თუნდაც მე ვინ ვარ ყველამ ძალიან კარგად იცის რა გამიკეთებია და რა გაუკეთა ნაციონალურმა რეჟიმმა ჩემ ოჯახს იმის გამო რომ ერთი დღე არ შემიწყვეტია მათ მიმართ ბრძოლა და ამ ბრალდებების ადრესატი შეიძლება მართლა მოძებნოთ ალასანიას პარტიებში და აი იმ პარტიებში ვინც მართლა სატელიტები იყვნენ წლების განმავლობაში ნაციონალები ზარია პირდაპირ ეთერში მოგესალმებით და გისმენთ გამარჯობათ გამარჯობათ აი ყველას გასაგუნდათობ აი თქვენი მსმენელები რადიოს მსმენელები და ობიექტივის ტელევიზორის მაყურებლები რა აი ერთი რაღაცა უნდა აღვნიშნო ამას ეხლა მე წინა დღეებში ვრეკე მაგრამ ვერ გავედი შეიძლება ახლა თქვენთან არისო მაგრამ მაინც უნდა თქვა როგორც გამოვედი მოახერხე რომ გამოვედი და ერთი რამე უნდა თქვა აი ყველა მიცოდეს ესე და ალბათ ყველა მიცის რომ როდესაც იური ვაზაგაშვილი დაიღუპა ააფეთქეს
2-3 დღით წინ ადრე პროკურატურის წარმომადგენელი გამოვიდა და განაცხადა, ეს არის აშკარად შეიძლება იმედზე ნახოთ, კურიერზედაც ნახოთ ეს თარიღები. განაცხადა, რომ ზურავი ვაზაგაშვილისა და იმ კორტების თუ რა ქვია სამბიო გამოძიებულიაო, ხო და რამდენიმე მცირე დეტალებია დასაზუსტებელიო და სულ მალე განცხადებას გავაკეთებთ, რომ დამთავრდება ყველაფერიო. სულ მალე მოხდა მერე იურის ეს ამბები. ესე იგი, აქ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ იურის დაღუპამ დააჩქარა ის, იურის დაღუპამ კი არ დააჩქარა. აი იმ განცხადებამ დააჩქარა, რომ ისინი იმათ განაცხადეს, რომ სულ მალე უკვე ყველაფერი დადგენილია, გამოძიებულია, დამთავრებულია. რას ელოდებოდნენ ჩემო ბატონო? და იმან დააჩქარა, აი მაგას აი ახლა მეორე ვარიანტი. რას ელოდებოდნენ, არ არის ეგრე კაცო, თქვენ ახლა საქმეში ჩახედილი ხალხი ხარ და რომ მოვიდეს თავრობა რა, თქვენ იცით ძალიან კარგად, პრეზიდენტი ისე მიშა იყო წელიწადი, აქედან ამერიკა, იქიდან ევროპა, არ არის ეგრე ადვილი ახლა თქვენ რო იძახით, რომ მაშინვე რა თქმა მოხდა, მაშინვე რა თქმა. აუცილებლად უნდა აღინიშნოს ერთი. დიდი მადლობა ზარისთვის, დიდი მადლობა. მე მინდა დავაზუსტო ბატონმა აღნიშნა, რომ 2-3 დღით ადრე გააკეთა იური ვაზაგაშვილმა განცხადება. 2-3 დღით ადრე გარდაცვალებამდე და აფეთქების ფაქტამდე ბატონმა იურიმ გააკეთა მიმართვა პრემიერ-მინისტრის მიმართ, სადაც მან განაცხადა, რომ პოლიტიკური ნება იყო საჭირო იმისათვის, რომ ეს საქმე გამოძიებული იყოს ზურაბ ვაზაგაშვილის. ანუ აქ არ ყოფილა მითითება იმაზე, რომ რაღაც სხვა გარემოებები იყო ცნობილი, იყო მტკიცებულებები ასევე ცნობილი, მაგრამ არ არსებობდა პოლიტიკური ნება და ჩვენს ეთერში არაერთხელ მოусმენია ჩვენს მაყურებელსა და მსმენელს ბატონი იური ვაზაგაშვილის მეგობრებისაგან თუ რას შეიძლებოდა რომ დაეჩქარებინა ეს აფეთქება, რაც მოხდა, ეს ტრაგედია. ის რომ არსებობდა მოწმე, რომელიც იყო ბოლო მოწმე ამ საქმეში და საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო მისი ჩვენება. ის რომ ფაქტი იყო, რომ ბატონი იური ვაზაგაშვილი გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე შეხვდა ბატონ ბიძინა ივანიშვილს. და მას ჰქონდა უკვე იმედი. თავად ბატონმა ბიძინამ ეს იყო ზუსტად მისთვისაც ძალიან საერთო ადამიანები ვართ ყველა და ხა ვინ ვინ და ხა მithumetes გულწრფელ ადამიანებს ძალიან უჭირთ ესეთ რაღაც საუბარი და იმიტომაც იყო სააკაშვილისგან განსხვავებით ჩვენ მართლა გადაჩოვლილი ვიყავით რეალურად გულწრფელ ხელისუფალს თუ იმას და ამაზეა საუბარი. სხვა შორის ამინეთ ხო რომ აი ჩვენ საუბრობთ პოლიტიკური მატეზე. ისა ბესო არ ვიცი როგორ გითხათ, მაგრამ რავი ნახევარზე მეტი დასახიჩრებული პარტიის წევრები ხავთ ამ კი რამდენჯერ ამ ადამიანებს ვიცნობ და რომც არ ვიცნობ და რამდენიათ ეხა პოლიტიკურ განცხადებას როცა აკეთებენ პოლიტიკოსები და მithumetes ეხა როცა არიან პარტიის წარმომადგენლები ხო თან იურისტია ადამიანი და იძახის რომ ეხა რა თქმა უნდა ფრთხილათა ვარ და რა თქმა უნდა ფრთხილობენ თორე ფაქტი სახეზეა მარტო კი იმიტომ ამ ხას იმიტომ უსავთ რომ მაინც და მაინც ამ კაცმა რას თქვა იმას დაემთხვათ ხო და მაგაცმა მოსულით გადაგვარჩინა თავისი მოსულით და ეხა ესე იგი კიდე ხშირად უნდა თქვას და მე მომხრევა რომ ხშირად თქვას რა მაშინ რა ბესემდრო აი ხა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით რომ დაუბრუნდეთ თქვენ კომუნიკაცია გქონდათ არ შეხვდით როგორც პარტიის წარმომადგენლები რას ამბობენ მაშინ აი არ უთხარი ხო კითხე რომ ჩვენ ისინი არ ვიყავით ერთად ვიბრძოდით არა როგორც პოლიტიკური ოპონენტები და როცა საუბრობდით და მithumetes ძველი მეგობრები ხო რას ამბობდნენ რატო არ გამოსულდა შეხვედრა იყო ამ ფორმატში უსუფეშთან პარლამენტის თავმჯდომარესთან მოხდა შეხვედრა 10 პარტიის 9 პარტიის წარმომადგენლების ну რეალურად რაღაცა ისეთ რეჟიმში რომ დაპირებების რეჟიმში და რაღაცა შეიძლება მაგრამ რეალურად ვერავით არ ცვლილებას ვერ ხედავ და ეს ცვლილებები ეხლა თუ არ განხორციელდა თან როდესაც საუბარი არის იმაზე რომ ქვეყანაში არ არის გამორიცხული გარეშე საპარლამენტო არჩევნები და ის ტესტრიქში ვინაიდან ხა ჩვენ ხედავთ რომ ძალიან სერიოზული პოლიტიკური კრიზისია თავს მოვიტყუებთ და ნუ რავი ნუიტყვის რომ ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი არ არის იმიტომ რომ ქვეყანაში არის როგორც პოლიტიკური ასევე ეკონომიკური კრიზისი ცხონებული იური ვაზაგაშვილის მკვლელობამ ცინიკურმა მართლა და რაღაცა საშინელმა მკვლელობამ ეს კრიზისი კიდევ უფრო ჩიხში შეიყვანა და მე თვითონ ოცნების წარმომადგენლების გამოსვლებიდანაც ზოგიერთი მაგალითად ხა ჩვენი თანამებრძოლი რომელიც დღეს არის პარლამენტში თუნდაც სოსო ჯაჭვლიანი თუნდაც არიან ადამიანები პირდაპირ აცხადებენ რომ მხარს უჭერენ რიგარის საპარლამენტო არჩევნებს მაგრამ ყველაფერი იქით მიდის რომ სავარაუდოდ იქნება ქვეყანაში რიგარის საპარლამენტო არჩევნები რა თქმა უნდა ეს ცვლილებები ეხლა თუ არ მოხდა გამორიცხულია რომ 3 და 4 და თუნდაც 6 თვით ადრე ეს მოესწროს ანუ
აქედან გამომდინარე ჩვენ რასაც უყურებთ აქ საუბარი ასევე იმაზე იყო პოლიტიკურ ნაწილზე და მე მგონი ეს უფრო მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის რომ შეიცვალოს და პარლამენტი გახდეს მრავალპარტიული და როგორ შეიძლება რომ დამნაშავე კრიმინალური ნაციონალური მოძრაობა ითვლებოდეს ქვეყანაში ძირითად ოპოზიციად და ქმნიდეს ამინც ოპოზიცია კი არა ყველა დებატს უგებენ ქართულ ოცნებას ყველაფერში უგებენ ყველგან პლუსებს იწერენ და მართლა ეს მკვდარი და დამარხული პოლიტიკურად სისხლიანი რეჟიმი, რომელიც უნდა აკრძალულიყო როგორც ორგანიზაცია, ქართულმა ოცნებამ გააცოცხლა და ამაზე მაქვს საუბარი და ჩემო ბატონო, მე არავის კრიჭაში არ უდგავარ და მე რო გავაკეთე ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსასვლელად და მე და ჩემმა თანამებრძოლებმა რო გავაკეთეთ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს არ გაუკეთებია იმდენი და არც ერთ იმ პარტიებს, რომელსაც ნამდვილად არ დასიზმრებიათ, რომ იმ თანამდებობებზე მოხდებოდა ცხოვრებაში 1%-იანი ბარიერი არ გადაულახა. ზარია პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. ჩემო ძვირფასებო, ჩემო ახალგაზრდებო, ძალიან დიდი მადლობელი ვარ, აბსოლუტურად ყველაფერში გეთანხმები და მე რა თქვენი გამოსვლის მერე საერთოდ ძალიან კარგ ხასიათზე ვდგები ყოველთვის. და რაღაცის იმედი მეძლევა ხოლმე. ეხლა თავარია რომ რაც ხდება ქვეყანაში ჩვენი ბრალია ხალხის ბრალია, მაგრამ იმ ზომამდე მიიყვანეს ხალხი რომ ესე იგი ფულზე იყიდებიან. მე ახლა ხონიდან ვერეკავ ამ წუთში. და ვიცი რა ხდება საერთოდ რაიონებში. და მე კიდე კადრებზე რომ იძახიან, სააკაშვილმა რომ 350 თუ რაღაც ისა რა ქვიან მოსამართლე რომ გაუშვა და მარტო თუ 500 დატოვა და ესენი ხომ არიან. რატო არ აბრუნებენ ამ კადრებს, რატო არ აბრუნებენ საერთოდ? აი ამაზე მინდა რომ გამახვილოთ ყურადღება რომ ისინი გარეთ არიან და საერთოდ ერთადერთი პარტიის მწავს ეს არის ბურჯანაძის პარტია და მეორე კიდე თანხმოურავის პარტია პატრიოტები. აი ეს ორი პარტია ნამდვილად თუ იქნება სათავეში ყველაფერი მე მგონი დალაგდება და არ გვინდა ბატონო რეფერენდუმი ჩაატარონ რომ არც ნატო გვინდა არც დასავლეთი გვინდა რომ ჩვენი თავი ჩვენ ვერ გვეყუდნოდეს საერთოდ. დიდი მადლობა. კვლავ მაყურებელია ეთერში მივცეთ საშუალება რომ შემოვიდეს. გამარჯობა. ძალიან რეიტინგული გადაცემა გაქვს. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. სულ თქვა ისმის, გისმენთ. ალბათ ხელმეორედ ეცდება მაყურებელი თუ მსმენელი დაკავშირებით. ალბათ მინდა უთხრა რომ ეხლა თუ პატარა ლირიული გადახოვაც გავაკეთოთ ვინაიდანა სულ ესე დაძაბული და ესე ტრეშიშტერი იყოს მერაბის მიმართ რო გამოთქვა ხა მერაბი უნიჭიერესი მსახიობია მართლა თეატრალური ინსტიტუტი აქვს დამთავრებული ჩვენ თეატრალურიდან მოვყვებით მეგობრობა და სცენაზე არის ძალიან მაგარი მერაბი და რეალურად რო ხედავ ისეთი პოზიტივი მოდის მისგან რომ ყველას ესეთი სიყვარული და სითბო აქვს და ამიტომაც არის გალბატონო ეს და დიდი მადლობა სითბოსთვის და თბილი სიტყვებისთვის. მობილური სვენები. დიახ, გამარჯობათ, გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით, ახალგაზრდებო, აი ვეთანხმები ამ ქალბატონის პათოს. ეხლა დღეს ტელევიზორს უყურებდი და პუტინთან მოლაპარაკებები მიდის, ხო? ჩვენ ვინ ვართ ამისთანა, რომ არავის არ უნდა მოველაპარაკოთ, არც პუტინს და არ უნდა დაუჯდეთ სალაპარაკოთ, ეს ნაციონალების რიტორიკა როა. აგერ ქალბატონი ნინო როკავს ქვეყანაში. გაუშვი და დაალაპარაკე იმ რუსეთთან, ვერ გავიგე, მაგრამ არ უნდათ, ხო? ქალბატონ ნინოს ნაირი ჭკვიანი პოლიტიკოსი ჭირდება დღეს ქვეყანას გამეთანხმებით უყველა. ეროვნულიც არის, მართლმადიდებელიც არის, კაცმოყვარეც არის, უძლიერესი პოლიტიკოსიც არის, უჭკვიანესი ქალბატონია და რა ვიცი, აი ყველანაირად ქალბატონ ნინო ბურჯანაძის პარტია და თქვენი პარტია რომ მოვიდეს მართლა სათავეში, არ ვიცი, რაღაცა მართლა იქნება ქვეყნისთვის საშველი რა. პოლიტიკოსი უნდა მართავდეს ქვეყანას. მივესალმები ძალიან დიდ პატივს ბატონ ბიძინას ნამდვილად მართლა ჭეშმარიტი ქართველია და არაჩვეულებრივი ადამიანია და მადლობრები ვართ რომ მართლა დღეს თუნდაც აი ამ სიტუაციაში რო ვარ თუნდაც ხო მართლა საშინელი სიტუაციაა მაგრამ მიშა რო აღარ გვაზის კიდე ისე თავზე რო გვეჯდა რაღაც ასეცები არის მაგრამ ბატონო ბიძინა მართლა გვჭირდება პოლიტიკოსი ქალბატონ ნინოსნაირი პოლიტიკოსი თქვენ ახლა ოცნებაში არ ყავთ ტყუილია და ამიტომ მე არჩევნები რო იქნება მე მგონი ქალბატონ ნინო და პატრიოტთა ალიანსი მოვასწრათ საიდან რეკავთ ქალბატონო? მე თბილისიდან ვრეკავ. დიდი მადლობა. მართლა მნიშვნელოვანი გააკეთა ქალბატონმა განცხადება ამ შეხვედრასთან დაკავშირებით და მართლაც ეს ისტერიული ყვირილი რო არის რომ რუსებს არ შეხვდებით არ პოროშენკო და პუტინი ოლანდთან და მერკელთან ერთად 14 საათის განმავლობაში არ გამოსულან
დასრულდა უკვე ეს დასრულდა და გარკვეულ შეთანხმებას მიაღწიეს, რომლის მიხედვითაც 15 თებერვლიდან დონბასში ცეცხლი უნდა შეწყდეს. ძალიან კარგი მივესალმებით და ისევ და ისევ რიგითი მოქალაქეები და მშვიდობიანი მაცხოვრებლები იყვნენ ამის ხერხი და რა თქმა უნდა მივესალმებით. და აი რეალურად ეს რისი დამსახურებაა, რომ პოროშენკო მეოთხედ შეხვდა უკვე რაც პრეზიდენტია პუტინს. ქვეყანას, რომელთანაც პირდაპირ საბრძოლო საომარი მოქმედება ჰქონდა, ჩავიდა შეხვდა და აქ საუბარი იმაზე არის, რომ ვერუჩაშვილის განცხადება სრულად უპასუხისმგებლო და იქიდან მოყოლებული ნაციონალებიდან დღეს ოცნებაც მათ პათოსს აგრძელებს, რომ არ შევხვდებით, არ დაველაპარაკებით, რა არის პოლიტიკოსის საქმეა. რა უნდა გააკეთოს პოლიტიკოსმა, თუ არ უნდა შეხვდეს, თუნდაც მტერს და ჩვენ ისტორიას გადავხედოთ, ჩვენი მეფეები შახებს ელაპარაკებოდნენ და თბილისი დაპყრობილი იყო, ქვეყანა დაპყრობილი იყო და მათთან აგვარებდნენ და ხა როგორ უნდათ ამათ თუ ის გონიათ, რომ რუსეთთან ომით რაღაცა პოროშენკო გამოვიდა 60 მილიონიანი ქვეყნის პრეზიდენტი თქვა, რომ რუსეთთან ჩვენ საომარი მოქმედებით ვერაფერს ვერ მივახცევთ. მაგარია, ბესო ერთი რა არის, რომ ყველა საქცია დაუწესა, ყველაფერი შეწყვეტა და უკრაინას არც ელჩი გამოუყვანია რეალურად და ის რა საუბრებიც ხდება ხოლმე და რაც ეს პოლიტიკოსი მოაზროვნე პოლიტიკოსია, მაგრამ აი მის მოაზროვნეობას უბრალოდ იმას ვერ ხედავ სააკაშვილის საკუთარ რჩეულად რანაირად გადასულიყავი, ამ საკითხებინოთ გადასულიყავი უკრაინასთან მიმართებაში, ანუ აი ის რაც ხდება, რეანიმაცია ხდება, ეხლა თუ ხდება იმის რომ დაგვირო ჩვენ კი არა, უკრაინაში ხდება ეხლა ნაციონალების რეანიმაცია. აი ეს დამოკიდებულება, აი შენი ბესო და ზოგადად გუნდი, ჯგუფის თქვენი პარტიის დამოკიდებულებაც ალბათ ძალიან საინტერესო იქნება. აი როგორ რა ქვია ამას, ანუ ჩვენ რეალურად საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც ზებრაშია, რომელზეც არ ვიცი, მთელი 9 წელი და უკრაინელებს ხო პირველი ესმოდათ მაშინაც საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. ეს ადამიანები დღეს თუ რეანიმაციას გადიან და ემზადებიან თანამდებობებზე, აი ამას როგორ ახსნით? ანუ ამ შემთხვევაში რომელ პოლიტიკურ სიტყვას გამოიყენებთ მეგობრულს, დიპლომატიურს, რომ ჩვენ მეგობარ სახელმწიფოს უთხრათ. აქ კიდე ხაზი უნდა გავუსვა და ხალხზე არა ლაპარაკი. ჩვენ ხალხიმა ძალიან კარგად ვიცით ერთმანეთთან დამოკიდებულება. თეატრის ნახვაც, სპექტაკლების ნახვაც, სპორტსმენების ტაშის დაკვრა და ასე შემდეგ. ნუ გავარებთ ხალხს. აი პოლიტიკოსებიდან გავდა, აი როგორ შეაფასებთ და რა რიტორიკა არსებობს ამ დროს მეგობარი სახელმწიფოს პოლიტიკოსებისთვის. გარიბაშვილი უძივეს მდგომარეობაში იყო ყველა უნგრეთში მაგალითად. უნგრეთში ჩასulis დროს არ ვიცი ხა როგორია. იმან მიცა ყველას მე მგონი პოლიტიკური თავსაფარი უნგრეთში. მათ შორის ადეიში. ეს პირველ რიგში ხარს უსვამს ჩვენი ხელისუფლების არაკომპეტენტურობას, უნარობას და იმას, რომ მეგობარ სახელმწიფოს, რომელსაც მართლაც მეგობრობა გვაკავშირებს და სტრატეგიული პარტნიორია უკრაინა ჩვენი, ვერ დაუსაბუთეს და ვერ მოახერხეს ის, რომ ადამიანები, რომელიც არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ინტერპოლის წითელი ციркуლარი ძებნილი ადეიშვილი ინგლისურად მოწერია თან. შეხვალ Facebook-ზე და უკრაინის ფეშენებელურ სასტუმროებში, მთავრობის მისაღებებში ჩეკინია. ხო, ჩეკინია, შაისოს, კონიაქსოს ერთობიან кейპობენ და აქ საუბარი რაზე არის, რომ ახლა რეალურად ის ადამიანები, ვინც ეს ქვეყანა დააქციეს, ხო? მოდი ვთქვათ რა სააკაშვილი, პირდაპირ სააკაშვილი და აი ეს მართლაც პროექტი კონკრეტული ძალების ამერიკაში სააკაშვილი პროექტი იყო ეს მე მგონი ამაზე საუბარი არის. ხო და გადავიდა მილიარდებია ამაში დახარჯული. ხო და გადავიდა ეს ადამიანი გადავიდა, მაგრამ შენ რისთვის ხარ ხელისუფლება, რომ თუ შენ მეგობარს იმაში ვერ არწმუნებ, რომ შენი მტერი, ხო? სააკაშვილი ხო ამ ქვეყნის მტერია. პირდაპირ არა მარტო ძებნილი და დამნაშავე, ის არის ამ ქვეყნის მტერი, ხო? მისი განცხადებები კაცი რომელიც ამბობს, რომ არ მჭირდება საოცარი განცხადებები არავითარი არჩევნები არ მჭირდება, რომ საქართველოში დაუბრუნდეო. პირდაპირ სამხედროებს მოუწოდა არეულობისკენ სამხედროებს მოუწოდა რომ დატოვეთო, აქ მიიღეთო და ეგ არის, ხო, აბა სხვა რა იყო მის ხედა. აქ იბრძოლეთო და აქო პასპორტები იურიდიულადაც დაგეხმარებინე. რა თქმა უნდა, პირდაპირ ამ ქვეყნის მტერი სააკაშვილი და რეალურად კაცი, რომელიც პირდაპირ გეგმავს მაიდნის გადმოტანას რუსთაველზე. და ამას არც მალავს პირდაპირ აცხადებს და წელიწად ნახევარში დედას გიტირებთო ბოდიში ეთერში ამ სიტყვებზე ადეიშვილის სიტყვები, რომელიც ადეიშვილმა უთხრა უკრაინაში სასტუმროს ფოიეში შეხვდა ქართულ ბიზნესმენს, ერთ-ერთს, რომელიც გვარცაც არ დავასახელებ და წელიწად ნახევარში დედას გიტირებ თელ საქართველოს ციხეებში ამოგალპობთო, ეს ადამიანები ინიშნებიან უმაღლეს თანამდებობაზე და ეხლა უკვე იქ იწყებენ ფულის კეთებას
იქ იწყებენ გაცოცხლებას. აბა 60 მილიონში რაც გააკეთებენ და ეს ხალხი მოდიან აქ რომ ისევ არეულობა მოაწყონ ქვეყანაში შემოიტანონ დისონანსი და მაიდანი გადმოიტანონ. მოგესალმებით. ესენი და ჯიპების გამოცვლით მარტო რა. გამარჯობა პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ. აქედან თბილისიდან ჩვენი ბანდიტები წავიდნენ უკრაინაში. იქაც თავიანთი ბანდიტები არიან. ოდა ბურჯანაძეს ნაირი ერთი ნეტავ საქართველოში ერთი რაც უფრო ბევრი კალბატონი იყოს მით უფრო კარგი და რა ვიცი არ ამგონია რამე რო გამოვიდეს არ ვიცი აქ ძებნილები არიან იქ ზიან გულაობენ არ ვიცი საიდან რეკავთ თქვენ მე რუსეთიდან გირეკავთ მე я на русском лучше скажу ладно алло я сам რუსეთუმებს გვეძახიან ისედაც და ეხა რუსულადაც აღარ ვილაპარაკ я сам с Тбилиси я долгое время живу в России я вот очень внимательно смотрю вот и там бандиты и наши бандиты туда пошли я говорю если бы вот Нино Бурджанадзе пришла бы к власти она очень умная очень адекватная я думаю было бы лучше и многие у нас в Грузии есть которые смогли бы все это наладить с Россией как бы чтобы жить но и бандитов тоже очень много спасибо спасибо вам მობილური დაკავშირდება კლავ. ხო ნაცები ზიანდად პოსტავენ. ნახეთ რა ხდება ობიექტი. რუსეთუმეები. ნახეთ რა ხდება დაწერეთ მიდი. მიდი გივი. ეთერში გამარჯობა პირდაპირ ეთერში ხარ გისმენთ. მოგესალმებით მობილურს. გამარჯობა. გამარჯობა. ისმე ჩემი ხმა. დიახ გისმენთ. დიახ. მე მგონია მთელმა მსოფლიომიცის რომ სააკაშვილი ფავორიტია საზღვარგარეთის ისეთი ქვეყნებისა რომელიც მასმადიდებლობის მიმართ არ არიან ძალიან სასურველი აზრებით განწყობილი და მე მგონი გასაგებია ყველასთვის რომ ეს მოდის არა ქართული ხალხისგან მისი დაცვა არამედ საზღვარგარეთინა და თუ მთელი საქართველო არ დადგება ერთ აზრზე ვერაფერს ვერ გაუკეთებს სააკაშვილს ისეთი მფარველები ყავს ჩვენ მარტო ვერაფერს ვერ ვიზამთ ამიტომ ყველამ უნდა გამოვედი მილიონი დავდექით ქუჩაში და მეტი რაღაცერთან დავდგეთ მილიონი კაცი გამოვედი და ვთქვით რომ მიშა დამნაშავე მოშორდეს ქვეყანას ჩაჯდეთ ციხეში თავის დამნაშავე რეჟიმთან ერთად მაგრამ ის ადამიანები ვინც მოვიყვანეთ ხელისუფლებაში ეს იმათმა უნდა უზრუნველყონ მართლა ის ხო არ არის პირველი საუკუნე და ქვებით ხო არ ჩავქოლავთ არა ჯვარი ეწეროს ყველას და ამაზე არის რეალურად საუბარი თორე ფარველი და ის საუბარი რომ ფარველი ყავს და ამის გამო ვერ ვეხებით ეს არის ძალიან აბსურდული რა ეხა იურისტი ვარ დაუსაბუთე წარუდგინე ბრალი 2 წელი აქ იყო დააკავე და როგორ ის თავის ფარველი მე როგორ ამოიღებს ხმას მაგას ნახავ როდესაც დაუმტკიცებ რომ კაცი იჯდა და ყოველდღე იმას უყურებდა როგორ აუპატიურებდნენ პატიმრის ცოლებს პატიმრების თვალწინ და ამაზე ყლებოდა სიცილი და ერთობოდა ამით და კიდე 1000 საშინელებები ეხა ყველაფერს ვერ ვიტყვი შუადღე არის შეიძლება არასრულწლოვანები უყურებდნენ ამ გადაცემას სამწუხაროდ ზარი ეს პირდაპირ ეთერში მოგესალმებით გამარჯობა ისიც არის პოლიტიკოსების ქმედებები ხო შედეგებით განისაზღვრება რა ძალიან დიდი ნაწილია ხალხის რა თქვენგან განსხვავებით ვინც თulis რომ მიშა არის რუსეთის აგენტი ანუ მას რიტორიკა აქვს რუსული ანტირუსული უბრალოდ ყველაფერი აი რაც 200 წელზე მეტია ოცნება აქვს ხო რუსეთს ყველაფერი ბოლომდე აუსულა დაიწყო ედვარდმა გააგრძელა მაგრამ ეხა მაგი რასაც ლაპარაკობს იმას უსმენ თქვენ თუ რასაც აკეთებს ხო ეს არის რუსეთუმე ადამიანი რატო ვერ ხვდებით ამას ვერ გავიგე და რაც შეეხება ბურჯანაძე იყო რა ორჯერ თუ რამდენჯერ იყო რამდენი წელი იყო კაცო და თავიდან კიდე კონკაშვილის დივანი იყო რა დიდი მადლობა დიდი მადლობა ზარისთვის მაგრამ აქ რას ვიტყვი რომ ყველაზე მაგარი რა იყო ანუ პარადოქსი რო გაეკეთებინა ანუ სააკაშვილისთვის 9 წელი მაშინ როცა იყო მოწოდება იყო ის რომ ჩვენთვის რუსეთი მტერი იყო და თავისთვის ბიზნეს პარტნიორი ჩამოვთვალოთ რა ქონებები რა პრიორიტეტული თუ რა ქვია ამ 300 ყველაზე მნიშვნელოვანი ობიექტი გასხვისებულია რუსეთზე და რუსეთზე რაც ისაუბრა არ ვიცი ძნელია რომ არ დაეთანხმა ხო რასაც ისაკეთებდა რეალურად ყველაფერი მართლა რუსეთის ორმაგი სტანდარტების აგენტების არსებობენ და სამაგისას და იმაზე საუბრობენ რა ქვია ჩვენ გვეძახდნენ რუსეთის აგენტებს და ჩემ ბავშვობის მეგობარმა ამასინათ მოსკოვში დამპატიჟა ქორწილში და რუსეთს ვიზა ვერ გავაკეთე და 5 წელი რუსეთის აგენტს ვეძახდნენ მეთქი და ვიზა მაინც მომეწინა და პირეთერია როგორ თქვათ მაგრამ რამდენ მეგობარ
გოგონასთან ვერ გვაქვს კონტაქტი. გაიგეთ ჩვენი მართლა. ეს არის არა და ჯანსაღის ორი ორიენტაციის მქონე ქართველი მამაკაცები ვართ, რა ვიცი. ჰომოფობიაში ჩაგვიყვიან ბატონო მერაბ ამაზე საუბარს. თუმცა ბატონო მერაბ არ არის საჭირო ახლა მოსკოვში და საზღვარგარეთ გაცდა. მაშინ გამომყევი ცოლად რამდენი ხანი აქვს ხო პირდაპირ ეთერში. უნდა გითხოვო მაინც და ძალიან მაგარი ამბიციონს რო პირდაპირ ეთერში. მერაბ ჩიკაშვილის მობილური. მერაბ ჩიკაშვილისგან ყველაფერი მოსალოდნელია მინდა. მობილური ზარია. გამარჯობა. გისმენთ? საღამოშიდოვის. საღამოშიდოვის. ხო, ერთ პატარა ჩემას დავაფიქსირებ. კი ბატონო. სანამ რეჟიმს 2003-2012 წლის რეჟიმს შეფასება არ მიეცა, მანამ არაფერი არ გალაგდება რა. სასტიკ რეჟიმს უნდა მიეცეს შეფასება. აქედან დაიწყოს ყველაფერი. არის ამას ბევრი ადამიანი რეკავს და ზოგადად ითხოვენ რომ რაღაცა შეფასებები უნდა იყოს და ლუსტრაცია ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ბესო, მინდა ბოლო 5 წუთით შევა და უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარესთან დაკავშირებით, ანუ შერჩევასთან დაკავშირებით. და თქვენი, შენი და ალბათ ავიც პარტიისას თუ შევა. და ჩემას გეტყვით, მე გია მიპარიშვილს უჭერ ხარ. ხო, მაგრამ აი შერჩევის კრიტერიუმები, ანუ როგორ იყო? შერჩევის კრიტერიუმები ხა საუბრობენ. ჯერ იყო რაღაცა ფარული, მე რაღაც გახტაღია, მე პრეზიდენტმაც სხვა შორის ერთ-ერთ გადაცემა შოთა მირიან ყაროლოშიმა ძალიან კარგად განმარტა და რაღაცა ამის მერე ზუსტად ისე მოხდა, ის განწყობა წამოვიდა ვითომ პრეზიდენტისგან, მე პრემიერისგან, მაგრამ ზოგადად პარლამენტისგან, მაგრამ როგორ უნდა იყოს? მე მოგახსენებ ჩემას, მე ვფიქრობ, რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე უნდა იყოს დამოუკიდებელი და არანაირი პარტიული კუთვნილების ადამიანი არ უნდა იყოს. არ უნდა იყოს ადამიანი დამოკიდებული პარტიაზე, არ უნდა იყოს ადამიანი არავის მოყვანილი და დასმული ხელისუფლებაში ვინმეს გავლენის ქვეშ. რა თქმა უნდა და ეხა გამოდიან ქართული ოცნების წევრები და ამბობენ რომ ნუ ეს კონსტიტუციას რა ვქე კონსტიტუციას თუ ეწინააღმდეგება კონსტიტუციას ისე ჭრით და კერავთ ხოლმე და როგორც გინდათ და ჩაწერეთ კონსტიტუციაში რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე არ უნდა იყოს და ამის ნათელი მაგალითი არ არის კუბლაშვილი რომელიც ნაციონალი იყო პირდაპირ ერთ-ერთი პირსისხლიანი ნაციონალი რომელიც აправებდა ყველა იქ მისულ საქმეს და მოდით რა ამას ქართულმა ხალხმა უთხარით უარი და აღარ გაიმეოროთ და ეხა თქვენი ქართული ოცნების პარტიის ეხა ხუცნაშვილსაც ქონია შეტანილი ბესელიასაც ქონია შეტანილი ნახე რა როგორ უნდა დაინიშნოს ეხა როგორ შეიძლება რომ ქართული ოცნების აქტიური წევრი იყოს დანიშნული უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ მე ვერ წარმოვიდგენია უბრალოდ და მე როგორ შეიძლება მან ობიექტური გაწყვეტილება მიიღოს რა ანუ ეს შერჩევის არ არის კონკრეტულად იმაზე რა ქვია პარტიის უნდა ჩვენი პარტიის იყოს თუნდაც ნებისმიერი პარტიის ეს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ამერიკაში უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს პრეზიდენტზე $5 მეტი აქვს ხელფასი იმიტომ რომ ის ყველაზე მაღლა ღმერთის მერე ამერიკელები ყველაზე მაღლა თვლიან იმ ადამიანს და ხა ამ ადამიანს რომ აიღებს ვიღაცა თუნდაც ის ვიღაცა ყოველთვის საპატივცემულო ადამიანი იყოს და დაურეკავს და თუნდაც არაფერს არ თხოვს ის უკვე მის გავლენის ქვეშ მოექცევა აი უკვე აღარ მოხდება რა სამართლიანად არც ერთ საქმის გადაწყვეტა აქედან გამომდინარე მე ვთვლი უნდა იყოს აბსოლუტურად დამოუკიდებელი ადამიანი ეს პირადად ჩემი მოსაზრებაა აქ პარტიული არაფერი შუაში არ არის გია მეფარიშვილი უბრალოდ ძალიან ხა დინარაძე მამუკა ძალიან სერიოზული კარგი იურისტები იღებენ სხვა შორის ახლა აი ამერიკა ახსენე ამერიკის შეერთებულ შტატებში საოცარი მაგალითი უნდა ერთ-ერთ ცნობილ შოუში დღის შოუში მოსამართლე იყო მოწვეული და ახლა ვიცით რომ ამერიკაში მოსამართლე ცხოვრების ანუ დიდი მთელი ანუ ეგრეთ წოდებული ფაშიზმი თანამდებობა მაგრამ ის იუმორის დონეზე გაიხუმრა ყოფილ პრეზიდენტზე ჯერ იმის წინა პრეზიდენტზე, ანუ მამაშვილზე, მე შვილზე და მე რაღაცა უთხრეს, გაიხუმრა ეხლანდელ პრეზიდენტზეც და თქო რა იყო რა. ჩვეულებრივ შემიძლია გავიხუმრა, რა მოხდა რა, შენ დაიძაბეო. ანუ ყუბლაშვილი გამოსულა მიშა და ნუ აი ზუსტად ეს არის დამოკიდებული. ყუბლაშვილი გამოვიდა და ხალხის მიერ ნდობა ზუსტად ეს არის, თორე მე გაზრდავს საშუალებას იუმორისას და ბუნებრივ, იმიტომ რომ საქმე უნდა ქონდეს გაკეთებული და უნდა იყოს მოწადინებული. ამაზეა საუბარი. როგორც რიგითი ნებისმიერი პოლიტიკოსი, ოპოზიციონერი იქნები თუ არა ხო ხდები და საკრებულოს წევრი იქნები თუ აპარატის უფროს, როცა ხარ საჯარო მოხელე, მორჩა რა. რა თქმა უნდა. დიახ. სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გვჭირდება, მაგრამ მე მინდოდა ერთი კითხვა დამესვა პოლიტიკურ. არა, მე რა ბატონ ბესო, როგორ ფიქრობთ, პოლიტიკურ ძალთა ამჟამინდელი ბალანსი როგორია ჩვენს ქვეყანაში? ძალიან მოკლედ. ამჟამინდელი ბალანსი რეალურად ვთვლი რომ არ არსებობს. ახლა თუნდაც იმის მერე რაც ალასანია გადავიდა ოპოზიციაში, აქ უბრალოდ ერთი რამე არის რომ ქართული ოცნების ის პარტიები რომელიც ქართულ ოცნებაში არიან გაერთიანებული და რომლებიც ვერას დროს ვერ წარმოიდგენდნენ რომ იქ მოხდებოდნენ სადაც არიან ალასანია რომელიც გადმოვიდა და რეალურად ნაციონალური მოძრაობის ხმებზე დაჯდა და რა მოხდა ახლა ვერ მზადებით ხო ვფიქრობთ რომ რიგარე შეიქნება ალასანია რესპუბლიკელები და ნაციონალური მოძრაობა ერთი
ეს მაგრამ რესპუბლიკელები ფიქრობ რომ რესპუბლიკელებთან მიმართებით შეიძლება ამე გაყიდვა. არა, არ ვფიქრობ, უბრალოდ ესენი არიან ერთი სულის პარტიები, რა თქმა უნდა, ერთი კონტინენტი ამომრჩევლის, უბრალოდ რესპუბლიკელები ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ოცნებაში დარჩნენ, ვინაიდან მათ დამოუკიდებლად არასდროს მათი ისტორიის მანძილზე 2% არ გადაულახავთ და ვერ გაბედავენ დამოუკიდებლად გადასვლას, ან გამოსვლას არჩევნებზე, ან შეერთდებიან ნაციონალურ მოძრაობასთან. ალასანი ამბობს, რომ არავისთან არ აპირებს გაერთიანებას და დამოუკიდებლად აპირებს გააგრძელოს მოღვაწეობა და მე თვლი და მიმაჩნია, რომ ძალიან გაუჭირდება მას ბარიერის გადალახვა საერთოდ და პარლამენტში მოხვედრა, ვინაიდან ნაციონალური მოძრაობა და ის 10-დან 15%-მდე ელექტორატი, რომელიც არსებობს და ამერიკული, პროამერიკული, ესე რომ ვთქვათ, რასაც ეძახიან ნაციონალურ მოძრაობას, უკვე თავის ხელში ყავს აღებული, ასე რომ რა ვიცი, შევხედოთ, ძალიან საინტერესო მოვლენები გველისწინდა, მე ვთვლი, რომ პარლამენტი იქნება მრავალპარტიული. დიდი მადლობა, ბატონო ბეცო, შევახსენებთ ჩვენს მაყურებელსა და მსმენელს გაერთიანებული დემოკრატიული პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი ბატონი ბესო დანელია გახდა ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი. ეთერში იყო გადაცემა შუადღე ობიექტივზე, რომელსაც უძღვებოდით მე რევ ჭიქაშვილი და მე მაცაცო გახოკიძე. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა.